მოგესალმები ძვირფასო სინათლის სულო. დროა თვალი მოაშორო შიშებს, ეჭვებს და გაურკვევლობებს. დროა ენდო სამყაროს, ენდო იმ უხილავ ძალას, რომელმაც ყოველთვის ზუსტად იცის, რა არის შენი უმაღლესი გზისთვის საუკეთესო. გახსოვდეს, როცა ნდობას ირჩევ, ირჩევ სიყვარულს. ზოგჯერ ცხოვრება გვაშორებს იმას, რასაც ვგეგმავდით და გვაყენებს გზაზე, რომელსაც ჯერ ვერ ვხვდებით. მაგრამ სწორედ ამ გაუგებრობებში იმალება ღვთიური გეგმის სიბრძნე. ჩვენ უნდა ვენდოთ სამყაროს, რაც ნიშნავს იმის გაცნობიერებას, რომ შენ არ ხარ მარტო. ყველა მოვლენას, ყველა შეხვედრას, ყველა გაკვეთილს ღრმა მნიშვნელობა აქვს და ჩვენ უნდა შევძლოთ მათი მიღება და გაცნობიერება. როდესაც უშვებ შენგან კონტროლის სურვილს და აძლევ საშუალებას სამყაროს გაგიწყვეს წინ, შენ იწყებ ცეკვას მის ენერგიასთან სინქრონში. მიმღებლობა არ ნიშნავს უმოქმედობას. ეს ნიშნავს შინაგან სიმშვიდეს. ეს არის ცნობიერება, რომ ყველაფერი რაც ხდება, ხდება შენი უზენაესი კეთილდღეობისთვის. ხანდახან პასუხები მაშინ მოდის, როცა ჩუმდები და უბრალოდ ენდობი სამყაროს. ღვთაებრივი გეგმა არ არის შემთხვევითი. ის ზუსტად არის მორგებული შენს სულზე, შენი განვითარების გზაზე და შენ სიყვარულზე. გაუშვი შიში, ეჭვები და თქვი გულში: ვენდობი ღვთიურ გზას. ყველაფერი ხდება ზუსტად ისე, როგორც უნდა მოხდეს ჩემი და ყველას საკეთილდღეოდ. როდესაც ნდობა ჩნდება, მაშინ მშვიდობაც მოდის. როდესაც იღებ ყველაფერს როგორც საჩუქარს, შენი რეალობა გარდაიქმნება სინათლედ. გახსოვდეს, სამყარო ყოველთვის შენს მხარესაა. შენი ერთადერთი ამოცანაა ენდო მას, მიიღო და გახდე სიყვარულის დინების ნაწილი. ახლა კი ღრმად ჩაისუნთქე და ნელა ამოისუნთქე. იგრძენი სიმშვიდე, რომელიც ნდობას მოაქვს. ენდე ღვთაებრივ გეგმას, რადგან ის ზუსტად მიგიყვანს იქ, სადაც შენი სული მარადიულად იბრწყინებს. გახსოვდეს, ყველაფერი უკვე კარგადაა. გისურვებთ უსაზღვრო ბედნიერებას.